მოტივატორი, როდესაც ამ რა არის თქვენი მთავარი მოტივატორი, როდესაც ჩვენების მოძრაობის აი ბრიგებში ხართ? მოგესალმებით. ჩართული აქ ალბათ ნინო ბძანეთ. მოგესალმებით, მივესალმები მაყურებელს. ძალიან დიდი მადლობა ამ საინტერესო ფორმატში ჩვენი მოწვევისათვის, ჩვენი გუნდის, რადგანაც მოგვეცა საშუალება წავდგეთ ჩვენი ამ მრჩევლის წინაშე, მივიტანოთ ჩვენი გულის ტკივილი, ჩვენი ხედვა, თუ როგორ გვესახება ჩვენი ქვეყნის, ჩვენი ქალაქის ხვალინდელი დღე. რაც შეეხება ჩემს მოტივაციას, მინდა გითხრათ პირველ რიგში, რომ არასოდეს არ ყოფილვარ არც ერთი პარტიის წევრი და ნამდვილად მიამაყება, რომ აი ჩემს გუნდთან ერთად ვარ დამფუძნებელი შენების მოძრაობის. რაც შეეხება თვითონ მოტივს, ბუნებრივია, ნებისმიერი ადამიანის ცხოვრებაში ხდება რაღაც განსაკუთრებული, რაც ხელს უწყობს არჩევანის გაკეთებაში. ჩემთვის პირადად არ დავმალავ, ეს იყო ბატონი დავით უსუფაშვილის ფაქტორი. მე ვფიქრობ, რომ ის ძალიან მაღალი რანგის პოლიტიკოსია, ერთ-ერთი საუკეთესო პარლამენტის თავმჯდომარე და დღეს, როდესაც ის აღარ არის თავმჯდომარე, მე ვფიქრობ, ეს ქვეყნისთვის ცუდია, თუმცა ერთი კარგი რამ მაინც არის, რომ იძლევა შედარების საშუალებას. მადლობა ქალბატო ნინო ჩხობაძე, სასაც მისი შესაძლებლობა აზრის გამოთქვის. ქალბატო ნინო, გისმენთ? გისმენთ? დიახ. არ უნდა გაგიკვირდეთ ჩემი არსებობა აქა, იმიტომ რომ ცენტრისტული მოძრაობა ერთ-ერთი